მომშავე რობუქსების საიტიდან rbx.gg. როდესაც საიტი შეხვალთ, მარჯვენა და კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ რეგისტრ, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი უზერნეიმი, იმეილი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა და კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება ერთი რობუქსი, ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს რობუქსის ახალ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ რობუქსების რაოდენობას შემ შემთხვევაში არის 5 რობუქსი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3646 რობუქსი და დავაწყობი აი ამ Luge Relax. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ ჯგუფში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობი confirm payout. მარჯვენა ქვედა კუთხეში როგორც დაინახეთ მე უკვე გავიტანე 5 რობუქსი და საიტზე დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს რობუქსს და უკვე 3651 რობუქსი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. ისურვებ წარმატებებს. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია Mailfly Hopi. დღეში მოგთავაზებთ Roblox-ის ახალ gameplay-ს Crazy Panda-ს და ერთად Panda მიესალმე, bro. სალამ. აი ეს არის Panda სასტავ კამერაში მგონი პირველად ჩანს ჩვენთან, კამერით, უბრალოდ ჩვენთან ვიდეოში პირველად ჩანს კამერით და კამერაში პირველად ჩანს, დიახ. და მოკლედ დღეს გადავწყვეტეთ რომ გადაგვეღო ძალიან მაგარი jail-ის ვიდეო. Panda გააღეკარებ თუ შეიძლება, თორე ისე ვერ დავშვები ვერნაირად. Панда гаги каре панда. Нега, чем можем? Вега, всё. Нега. Давай. Окей. Могат состав. Ара дагавит, რომ გამოწევთ არხე და ლაიქით ვიდეოს და გააქტიურეთ წერტილს ლაიქი, რომ არ გამოტოვოთ მომავალი ვიდეოები და ამ ვიდეოში ხილავთ აი უმაგრეს სიახლეებს და არ გადაახვიოთ ვიდეო, ჩემი რჩება იქნება არ გადაახვიოთ ვიდეო. ახლა კი წავედით панда. ეი, რა შუბა ბიჭო ეს. ოკეი, კი. დაჟინდა და დაგიგა. ხო, შეიძლება პანდას პირის მოძრაობები ცოტა აგვიანებს, ისე კიდე გამომდინარე რომ დისკორდი ცოტა უბერავს, მაგრამ ეგ არაფერი, bro. თავარია რომ პანდა ჩანს. პანდა გაგვიხიმე? კი ბატონო. ოო, რაკაცია. ხო, სასტავი. მოკლედ აღწერაში იქნება ჩემი ინსტაგრამი, ვინც ხართ იმენა ინსტაგრამერები და ინფლუენსერები და თემები და ინსტაგრამის მომხმარებლები შეგიძლიათ დაუფოლოუოთ, აი რაც ახალი ტელეფონი დავითრე უკვე იმენა ფოტოები და თემები და პლუს მანდ ჩემს ინსტაგრამზე დევს ჩემი კომპიუტერის ფოტო და პანდას კომპიუტერის ფოტო და ძალიან მაგარი სიახლეებია ინსტაგრამზე, გადადეთ და გოფოლოვეთ და კიდე რაღაცებია ინსტაგრამზე, მაგას ოთახში გაიგებ. ახლა კი წავედით გავძარცოთ bro და ცოტა რაღაც და მომენატრა პანდას ერთად ძარცო. ჩავედი. რატო ისვია? ნე. აზია როგორ თქმოდაობენ გიორგი. აი მე გიო. აი მე არ დამეჯახო, სიო გადავრჩით. ძალიან კარგი. 4.900.000 მაგ ჩემო პანდა. ოპა, აღადა. დიახ. ოპა, აღადა. აი ხა 5.000.000-ზე უნდა ავიდე რა, ყველა ვარიანტში სასტავ. რაც არ უნდა იყოს დღეს, მაკლია რამდენი თანხაა? ნახო ერთი უცებ. მაკლია 4.906.000-ია. ავიდეთ. გაიცას გაიღოს. საგაიო. თანვე ყუთებსაც გავხსნი და 5.000.000-ზე რო ავალ, ვაფშე აიმენა ძალიან მაგარია, ჩემი ძალიან მაგარი იქნება ჩემი აზრით. 5.000.000. აი ასეთი ბანძი განახლება პანდა, მე არ მინახავს. ყუთების გახსნას უნდა, ანუ ყუთები იხსნება ყოველ 5 წამში ერთხელ პანდა. ხო, ერთ მოშოვჩენ და არ მომეწონა. აი ეგეთი ბანძი განახლება ბოლოს როდის იყო? არ ვიცი. არჩევნებს და კიდე იცი შენ ჩატში შეგიძლია პოლიციელების ჩატი ჩალკე არის. დახრილი ხაზე და მართლა? ხო, დახრილი ხაზე და და თიმში. აი, კარგია, მძარცველების ჩატი ჩალკეა. დახრილი ხაზე და ისინი კრიმინალები ერთად წერთ. ხო, მაგარია. ანუ რეალურად სასტავ შეგიძლიათ რომ კრიმინალებმა ჩალკე იჩატაოთ, პოლიციელები ვერ გაიგებენ თქვენს ნაწერს და მგონი მაგარი სიახლეა. მოდი ეს დაკეტელია პანდა, წავედი ჩაუბაროთ. ერთ ის რა ქვია, ის რო დაამატეს კიდე. პოლიციელი შეიძლება ნახოს რო ის მანქანას რო ვერაქვს რა. აუ, აი მაგაზე ბანძობა არაფერია. და შენ რო ხარ მძარცველი ვერ შენ ჩამოაგდებ და ვერც პოლიციელი რო ხარ ვერც. ხო, აი, просто. ეს ასე სულელე. ეგეთი რაღაცა არ უნდა გაიკეთებინა jailbreak-ს, ა? რა ვიცი, ნახოთ რა იქნება, აბა. ნოც, კაი გეგმები არისო და ნავაკვირდე თავარია. თავარია რეალიზაცია, bro, როგორც Mailfly Hopi იტყოდა. უი, ხო, კიდე კომენტარებში დაწერეთ ასე და როგორ მოგწონთ ჩვენი ახალი ლოგო. მე გავაკეთე. Photoshop-ში. იმენა მოგავაკეთე. დიახ. წავედით, ახლა ჩვენ წავედით პანდა საიტი, იცი? აუ, კამერას რო რა მაგრასორებს. ბანკში. ასე თქვენ. დავაი, წავ, მარა ქერო როგორ? ბიჭო, რაც გააღებს, არა? ნაუჩნო.
თუ არ და ჯიუველერი შეიძლება იყოს ღია რა. ო უი მე საღოლ ხო სად გამოვიდა ჩე? მე რა საღოლ ხო? ო რა გიჟი მანქანა 8 წერეთო. დავა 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 დავა. ოი მე გაღო ვიღაცა. გავიჭედე მანქანაში. გაიჭედა ერთია და ესა open the door of the bank please. გააგეთ რა? ვიმემ გააგეთ. აი. პოლიცია ხარ მოვიდა, არა. არა. პარტია რა აქვთ? არა. ეე. ვი გაგიღებს ამ მოდო. წავედი, წავედი, წავედი. გაგიღო, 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 წავ, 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 წავ. ეი, რა ჯიგარია? რას, რა ჯიგარი? პოლიციელი. გაიქეცი პანდა, შემოვიდა, შემოვიდა. მითხარი რომ მოკალე. მოკალე, მოკალე. საო. просто მე როუჩი წამი გამომკიდეს ეგრა პონტია ე. ა, შენ დაგიჭი რა? კი. შენ გაძარცვე? მე ვძარცო, კი, 1000 დოლარზე ვარ როგორ. ხო, პანდას არხი. იქნება ხწრაში. გადადეთ. გამოიწერეთ. და ბიჭო, აი, ხოჭით როგორი ადამიანი ვარ სასტავ რა? აი, ტვინში წამოულები მაქვს ხოლმე რა? და გადავწყვეტე რომ აი ხა ამ ვიდეოში გავაკეთო გათამაშება. წავმიარა რა, არ ვიცი ბიჭო, აი რატო არის მე წავმიარა. და ალბათ ახლა განიცდებს რა, რას ვთამაშებთ. ამ ვიდეოში სასტავ ვთამაშებთ Astrobox წესებერ ძალიან მარტივი. აი ახლა ყველას აკეთებ. აი უმარტივეს წესია. იწერ ჩემს არხს, იწერ პანდა არხს, ააქტივირებ ორივე არხს, ზარიცხილაქს, ალაიკებ ამ ვიდეოს. აი პროზე ძალიან მარტივი წესებია რა. იმენა მარტივი წესებია. აი და პლუს ახლა ამას გადამშვები წესებს კომენტარებში არ დავწერ. მიჩვენია აქ გავაკეთო ესე. აი ესე ვიტყვი და ძალიან მაგარი იქნება ჩემი აზრით რა. შეხედოთ, აბა ტესტირება იქნება პლუს, ანუ ვინ უყურებს ბოლომდე ვიდეოს რა. ხო, კი. უკვე 6 წუთია გასული ვიდეოდან თან. ხო და პლუს კიდევ ერთი წესი. Instagram-ზე უნდა დამოფოლოვო, bro. და მოკლედ კომენტარებში უნდა წერო Roblox-ში რა გაწერია და Instagram-ზე რა გაწერია, რომ ნახო. ხო ხდები, აიქ მიაწერე Roblox-ტირე და რა გაწერია Roblox-ში და Instagram-ტირე და Instagram-ზე რა გაწერია, რომ ნახო, რომ დამოფოლოვე რა. აი ეგეთი სიტუაცია ასასტავდა. აი Instagram-ი არის ერთ-ერთი მაგარი პლატფორმა, საიდან შეგიძლიათ გამომწერებთან გქონდეთ კომუნიკაცია და ჩემსეთ ღირს მოხოდვა და მოხოდავთ კიდევაც. მანდა სად ახარ, bro? ბანკის წინ ოპა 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 ხო 100 რობუქსი თამაშდება როგორც აღვნიშნე ხო 100 ვთქვი ზღანე პანდა კი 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 100 რობუქსი თამაშდება 100 რობუქსი მე პოლიციასთან ვარ პოლიციას კი არა ბანკთან კაცო ბანკთან ბანკთან ხო და 100 რობუქსი თამაშდება შემდეგ ვიდეოში გათამაშდება რა აბა აბა დავით პანდა იარაღები უნდა აღიღო წამო ხოი პოლიცია გამოვიდო აი გამოიდო? ხო. მოდი ხა? კი. გადი, წამო, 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 წამო. იარაღი გვინდა და ეს მოკლოდ კიდე? ოპა, ციხე გაიჭიტა. შორი გამომწერი. სასტავ, აი ეს ყველა წესები ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მარტივი წესები არის რა. იწერ ჩემს არხს, იწერ პანდას არხს, ააქტივირო პროფესორ ორივე არხს ეს არის ღილაქს, ორივე ვიდეოს, ამ ვიდეოს ალაიკებ და რა ვთქვი, Instagram-ს აფოლოვებ და წერ კომენტარებში, სიამოვნებაა. ძალიან მარტივია. რა, ეს საინტერესო ექსპერიმენტი იქნება ჩემი აზრით, პანდა. აუ, რატო მოვედი? ზოდა, კი. ხო და ბიჭო, იარაღი მინდა თან, აი, სასტიკად. აი, აგე, აი, ძაო. ხო, აი. ძაო, პისტოლეტი. ოპა, let's go. ბიჭო, მე ძარცვა არ გამომივიდი და არ მომეწონა ეს სიტუაცია. თუ მუზეუმშავით ხე? მუზეუმი, რა გიჟია ორი მანქანა დროდი ვარ. დაი მუზეუმი წამ ესე. აუ გამოიდე. ბიჭო, ვერ გადავწყვეტე, იქ წასული ყავი ხთ და დავეჯახე ეგრე. დავაი და power plant-ს უნდა გაიხსნას ასეთ ე. ოპა, რაღაც მინდა გითხრაო, ციყუმა. ციყვი, ის ეს თქმა კიდე ციყვა. ციყს უნდა რაღაც ითქო, პანდა. ოპა. მოუშენო თავერტი ასე რა. ეგსი რობუქსი მინდა, ეგსი რობუქსი ფიზიკურად არ მოგწევ, იმიტომ რომ ჯგუფში უნდა შემოხვიდე და თემები და აქ ჯგუფში აქ ჯგუფს ვერ დავლინკავ. ჩატში არ ლინკება აქ. მანდე ახტია. 54 წამში გაიხსნება და რა ხარ? და სანამ 54 წამი გავა, ვირიხეზე ავაბნებ, წავი დავაგაზეთ აქედან რა. მოსა მოდი დამიჯექი ჩემ მანქანაში. თავი. დამიჯექი ჩემ მანქანაში. ოჰო, შენ მანქანაში. აი. ფაულ პლანტი კიდე არ გაიხსნა.
ობა. წესი უნდა გაიხსნას ახლა უკვე რა. და აკაკა უნდა გასცენო და ობა, ხია. ფუშ. ეიმ, ხია. კი, ეღია, დღეშამდე შეფანდა? ჯეველერში მიდევა, ჯერ დღეში ხუჭე. ხუჭე? გრაფიკითა? კი, გრაფიკით. ეს საკეთილია. რამ კილები ვითარიან ეს კრიმინალები? რაცა მე რაღაცა 9 წუთში მე რეკორდებს ხსნედი ხოლმე გინესის რეკორდებს და აკაკ ხომშვიდობა ატო. დავა მუზეუმში ვიცნამ თავს. აი. აი ცახა მატარებელი გამოვიდა. მატარებელი გავძარცვა ჯობია ჯერ. არა, მატარებელი არ გავგვიძარცვა. წამო. კი ბატონო. რამე ხო მატარებელი? მატარებელი. თან ახლა რატო ვთამაშობ ხოლმე ამასთან? ძალიან მაგარი სიახლეები გვაქვს ხოლმე და ვიძახით ხოლმე ვიდეოში და მეორე რა. აუ ახლა ეს აი რატობა გავს, აი მატარებლის ქვეშ რატო. ვაიმე. ამ ხელა მისროლ ამ იმანახასი ფიქრები რომ. ეს სულელია და აი ესეთი ბაგები არ უნდა იყოს თამაში. 600 დოლარი 500. პანდა. სადავ არაბა თუ იცი გამოიცანე. მატარებაში. არა. აბა. გამოიცანე რა. მატარებელში ხარ, მაგრამ სათხარ ტერიტორიულად? ხო, აი მოდი დავინძავეთ ვერ დამაპატიმრებ, რომ გწკინდოდეს. იმ გოლდის იმაში ხარ გაბაგული ან ვაგონის რაღაც ნაწილში იქნება გაბაგული სადაც. არა. აი კონკრეტული ტერიტორიამი და ის ადი ფიქრებ შენ რომ იქნება გაბაგული. რავი, დაბლა მიწის ქვეშ სადაც. აი მოკლედ სასტავ ძალიან ბევრი მიწას ხოლმე კომენტარებში და მე ანუ არა, მოგატყუეთ, მე არ მიწერენ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ბევრს აინტერესებს რა. აა მატარებელს ცირცო ჩაუწვე, გადარჩები თუ არა მეტროს. მინდა გითხრათ, რომ გადარჩებით, იმიტომ რომ აქაც ძალიან დიდი სივრცე იყო და რეალობაში ეგრე არის. და ჯერ ძალიან დიდი პლუსი, იმიტომ რომ მეტევაცა გააკეთა რა. ანუ პანდა მატარებლის ქვეშ. წარმოიდგინე. მატარებლის ქვეშ. ხო. რა ხო, მატარებლის ქვეშ, ანუ ლიან დაგს ხედავდი. მატარებლის ქვეშიო. ანუ ლიან დაგს ხედავდი. ფოლფენს ემოდიება. ანუ ლიან დაგს რო დაინახავ ადამიანი შენ ჯეილის სხვა გლიჩებსაც დაინახავ. ხო, პაურპლენტ გაიგო, ვაი. პაურპლენტი გაიგო, მოდი ვარ. დავაი ნიტრო. აი მე, სიო, ეგრე გააჩერა. სადა ხარ? შეგნით ვარ. შენ პაურპლენტი გაგიტანიაოდეს მე ვოლტით? ვოლტით არა. აი არასდროს? არა. აი თქვენ თუ გაგიტანიათ დაწერეთ კომენტარებში, აბა. აუ 10 წამიო, დამელოდე პანდა. 10 წამი რა, 7, 6, 5. აი, პირველად უნდა ცხადოდო, იმედია გამომივა, გამომივა, შე ასე თქვი. გამგივა. სათა შენ ეგეროდებ. ვოლტით ვარ. მანქანას ვერ გამოიყენებო აქო. ფუშენი, რატო გააკეთე ეგეთი რაღაცა ე თამაშმა? აი რატო აკეთებს ამას? აი ნუ მანქანით რო ვერ შეხვიდე? ეგეთი რაღაც არ უნდა გაიკეთებინა ჯეილს რა. ძალიან ბანძი განახლება არის. აი ესეთი ბანძი განახლება არასდროს არ ყოფილა. აშენ ბიზე არ დაგეთე ხო? შენ კიდევ ვერ გაიტანე სა? თუ მეルდებოდი. შენ გელოდები ბიჭო. რა კაცია? დავა მიდი. მე გამიაგვიღე გელოდ წამ. მიდი, წავედი. ой, окей. Ара! ბიჭო, თორმე ის რა გაპატარავისა ფეხები გაქვს და მე კიდე არ მიგოდნა ეგრე რა. ხო, აბა რა. მე მაგრამ მარტო თოქი შევდო და ქტებო. აა, ადრე ხტებოდი ხოლმე, მე გასწორებს, იცი? ადრე ეგრე, ანუ მე გასწორებს. არ ვიცი, აი ბაგები არის. ახაც სასტიკატო. რაღაც სასტიკად. ხო, ჩემო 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 ეს. ეხა მე ამას ჩავიტან. და 80000 მაგლია. აი ყუთების გახსნა რო შეიძლება და უფრო სწრაფად დღესვე ეგრევე გავხსნდი 5 მილიონზე ავიდოდი რა. ძალიან მაგარი. ძალიან საქმე დაძებულ რაში. ბიჭო, რავი რა, შენ როგორ გაგესორდება? თუ მე დაიწყე მიდი. მაგრამ დაგიძოთ ჩერმანში რა ვინ არის? პოლიცია თუ მოიგებს. შენ როგორ გაგესორდება ძმაო? მოგელ სასტავი, მე ხა დაუპაუზებ ვიდეოს და 5 მილიონზე რო ავალ, ეგრევე განვაგრძობ გადაღებას რა. აბა დროებით და მამეთ თქვენ ეგრევე კადრზე გადახვალთ.
მოკლედ სასტავი რა, აი ცოტა ნერვები მომიშალეს რა, ჯანჯი და ესა და ესა და პოლიციელებმა და რამე და რომე და ესა და ისაო და მოკლედ გადავწყვიტეთ რომ აი ამ ვიდეოში არ დავასრულებ აღარა ვარ 5 მილიონზე, მაგრამ აი 822 5 მაქვს, აჰა ეს დაული გავხსნი რა, მაგრამ ბიჭო დილეი არის და ცოტა მეზარება და ეგ მომენტია გოხდებით ბრო. ხო და რავი, ახლა მანამდე არ დაგავიწყდეთ დალაიქება, subscribe-ი და მგონი რომ კარგი ვიდეო იყო და კიდევ ერთი კარგი სიახლე ბრო, აი ძალიან მაგარია რომ არ გადაახვიე რა. პრომო კოდს ნახავ ჩვენს Instagram-ზე, რომელიც ბმული არის აღწერაში. დიახ, დიახ, აღწერაში. კი, აღწერაში. ფადა ხა ისე უმისმენს რომ ამა ხო არ გაუბერავ. მაგრამ წავედი სასტავ და ჩაიდან სასტურა ემალი, გემშვიდობებათ. აბა ხეთ სასტავ. გემშვიდობებათ, ვინ შეშვიდობება? ხო, ბატა პანდა აი. იო, აბერტი შემოხედე სახეში. მანდეთკენ არა. დაიჩი. გვერდზე გამოიხედე. იქითკენ. იქით? ხო. აო, იში მაიმუნო. მანდარ მომიყვანო. აი. გარი მოკლედ ვანდა მოიცა ეხა ყური რა გავაკეთო მოიცა და ვანდა აბა ეხა აბა მოიხედე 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 აბა ვანდა მოიხედე იმენა საერთოდ მიყურებს მოკლედ მეგობრებო აბა ჰეთ აბა ხო დაიხელიაწე დაიმშვიდობ ხელთ აბა თქვენიც ცისასტავ და შევხვდები ჩვენ ვიდეოში ბრო.